მე მაგრად შემოგარი. შე ამას? შენ რა გინდა გოგო მატარებელში? გაბუ? გაბო კი არა, მატარებელში რა გინდა გამეს, პასუხი. ბათუმში მივდივარ მამიძა ჩემთან ერთად. რო კითხო ქუთაისამდე ვერ ჩემამგზავრობ ამ წყენს და ახლა ბათუმში მიდიხარ გოგო? აი ახლა, ნუ ეჭვ რომ მშვიდად მავგზავრე. ასე სინდა ეგ? შენ დოუ წადი ერთ ამას მზე მოუტანეთ. გრძე რადგან გოდო შენ რო გადამრიე კაც. აბა როდის იყო გველი ქაბაბს ჭამდა? ვია, მამიდა ეგ? მამიძა ჩემი შეყვარებულია. უი, შენ ჩაგიწუხდა გული ხო ანგელოზი ვითხრა და ეფანტომას გაწადა. მამიძა, კაი რატოა ფანტომასი? იცი რა მაგარი ხასიათი აქვს, ნუ ცოტა ეჭვიანია, მაგრამ კაცს უხდება ხო იცი ეჭვიანი. ისე მაგიცხონდა შვილი. ვინა გოგო ეგ? მამიდა ჩემია, არ ვგავარ? რასე გაძე მამიდა შენს? ამ საკამს რო გაათენებს ტყეში, ფაცაყრელების ტყეში ღამეს, მე დავანახებ, მე ფანტომაზე თუ ტონი მონტანა. ეს ყამების ტყეში რატო ათენებ? ის აბა ახლა ამ ლექსიკონით იგი ჩაყვა ბათუმში? აუ.